99 წლის ასაკში გარდაიცვალა შესანიშნავი ქართველი პიანისტი და მსახურებული არტისტი ქალბატონი ნანა დიმიტრიადი და მის შესახებ ჩვენ ისტორიმარი გახლავთ პროფესორი ნესტან მესხი დილამშვიდობისა ქალბატონო ნესტან. მიამერჯებათ. მადლობას მოგახსენეთ მოგზაურობისათვის. დადრო რომ დაგვითმეთ ქალბატონ ნანაზე გვსურს საუბარი. შესანიშნავი ქართველი პიანისტი და მსახურებული არტისტი. ძალიან დიდი საგანგლო მან და ჩვენს კულტურაში დიდი სახელი დატოვა. თქვენ როგორ გაიხსენებთ მას? მას როგორც ადამიანს, როგორც პიროვნებას და როგორც მუსიკოსს? დიახ, ეს რაღაცა ბგზნობ რომ ძალიან უსიამოვნო მისი ადამიანისა ახლა წარსულ დროში ველაპარაკო. მაგრამ რეალობა ისეა. ასეთ არაჩვეულებრივ მეგობართან, ადამიანთან, მუსიკოსთან, რომელიც ასხივოსნებდა ყველაფერს და ისე არსებობით. აი ქართულ საზოგადოებაში, მუსიკალურ საზოგადოებაში ნანას ბადალი შეათათი იყო ვინმეიცით. ეს იყო ნიჭიერების ამოფრქვევა. აი მისი ნიჭიერება იყო საოცრება, რომელსაც ვერ შეეგუებოდი. ყოველთვის გაკვირებდა იმით, რომ ახლებურად გაწოდებდა თავს. ეს იყო მისი განსაკუთრებული წესები, რაც არის სწავლება, არც მუსიკაში. მუსიკა ისწავლება, რა თქმა უნდა. ნებისმიერ შეიძლება შეასწავლო პროფესიულად. კი ბატონო. მაგრამ ის შარმი, ელეგანტურობა, დახვეწილობა, რაღაც განსაკუთრებული წესები, რაც არ არის ასე და თუ თვითონ არ აქვს ის განმოძები არ იქნება, რა თქმა უნდა, ვერ გამოიმუშავებ. ეს ყველაფერი ქონდა ნანას ამასთან ერთად. არაჩვეულებრივი ადამიანური წესები, ეს ისე იყო შეზავებული მასში. საკვირველად, იცით, იმიტომ რომ უბრალოდ ადამიანი, რომელშიაც არ არსებობდა ნეგატიური წესები, ჩემთვის ასეთი იყო ნანა. ჩემ წარმოსახვაში და ყველასთან ალბათ, იმიტომაც იყო, რომ ასეთი შოკი იყო, მიუხედავად ასაკისა. ეს ბუნებრივია ამ ასაკში ახლა დასვლა, მაგრამ ნანა დიდი დანაკლისია პიროვნულად. თქვენი შეფასებით, აი თქვენ ბძანეთ მისი პიროვნული თვისებები და მისი ნიჭიერები და აბსოლუტური ჭეშმარიტება, რომ შესაძლოა რაღაც ვისწავლოთ ტექნიკურად, მაგრამ ეს ნიჭი შინაგანი ან გაქვს ან არ გაქვს, არის რაღაც რაც ისწავლება, არის რაღაც რაც არ ისწავლება და ღმერთისგან მოწებული ნიჭია და შენით ანვითარებ. აი თქვენი შეფასებით, რა იყო, რამ გამოარჩია ქალბატონი ნანა? და ალბათ ესეც იყო პიროვნული თვისებები, როცა ერწყვება ნიჭიდან პროფესიონალს, კიდე სხვანაირად წარმოშთება ხელოვანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისი შინაგანი სამყარო, მისი პიროვნული თვისებები, იმიტომ რომ უცნობ პირდაპირ საშკარაოზე გამოდის, ხო? თქვენ შეფასებით, აი რამ განაპირობა, რომ მან ასეთი კვალიტეტი დატოვა, ის განუმეორებლობა მისი, როგორც ბძანეთ, როგორც შემოქმედის და როგორც მუსიკოსის? პირველ რიგში ეს არის ინდივიდუალობა, ადამიანს ის აქვს ან არის სტანდარტული უფერული. ნანა ძალიან ინდივიდუალურად გამოკვეთილი პიროვნებაც იყო. რა თქმა უნდა, ღვთაებრივი ნიჭით დაჯილდოებული არ არის ეს სწავლება, რა თქმა უნდა. ეს მოწოდება იყო, მისი ბედის წერა იყო მისი მუსიკა. ჯერეთი დაიბადა და გაიზარდა ისეთ ოჯახში, სადაც მუსიკალურ გემოვნებას აწესებდნენ, ასე ვთქვათ, ოდისეი დიმიტრიადი და ქალბატონი ნადა, რომელიც საერთოდ წარმოუდგენლად უშენიერესი სულის ადამიანი იყო ქალბატონი ნადა, ბატონი ოდისეიც. ეთილები ძალიან საინტერესოები, ყოველთვის სიახლით იფრქვეოდნენ, იცით, რაღაცა იუმორით წავზე. ხალისმატებდნენ ცხოვრებაში ადამიანები. მაგრამ ბატონი ოდისეი რამოდენად დირიჟორი იყო, იცით თქვენ, და ნანას ჰქონდა ისეთი დახვეწილი ყური. მე ვეძახდი ფაბერჟეს ყური და თითები გაქვს მეთქი ფაბერჟე, ხომ საოცარი ანტიკვარული ნივთების ოსტატი იყო და ასეთი თითები ქონდა, რომელთაც ისკეთებოდა, რასაც სხვა ვერ აკეთებს, მაგრამ ამას ყოველთვის მენა ხელმძღვანელობს და გემოვნება. ნანას უტყვარი ქონდა, იცით, ესა, იმიტომ რომ მას თავისი ინდივიდუალობა აკეთებინებდა ამას. ამას ვერ ასწავლი, რა თქმა უნდა. და ასეთი კვალიტატოა ნანამ ისეთი. წარმოიდგინეთ, რომ როცა გამოვიდა მისი ფირფიტა, მე მესმოდა ქუჩებში, სახლებში, ღია ფანჯრებიდან მოდიოდა ხმა და ძალიან მიხაროდა, რომ ასეთი პოპულარობა მოიპოვა მისმა დაკრულმა.
ეს იყო 30-დან იწლების მუსიკა, რასაც აი განუმეორებელი ხიბლით უკრავდა ნანა ეს. აი მოდით რადგან შევეხეთ ამ ფირფიტას და პირველი ფირფიტა როცა გამოვშვამ, ეს შეძლებს და გვარა ჩვენი დრო და ფორმატი როგორ თქვა ეს საშუალებას, მის შემოქმედება ეგზა გავიაროთ, როდის იწყებს ხალხოტოვენი ნანა მუსიკასთან შეხება თქვენთან ერთ მის ოჯახი და მართლა უცნობილესი და რა თქმა უნდა ბავშვობიდან და მეორე კონსერვატორიაში დიახი, ის იყო ანასტასია ვირსალაძის მოსწავლე ბეიარ არაჩოლბრივი სკოლა ქალბატონი ანასტასია მოგეხსენებათ იყო ფუძემდებელი ჩენი საფორტეპიანო სკოლის უკეთილშობილესი ადამიანი მასთან ურთიერთობაც რაღაცა მეც მისი სკოლის წარმომადგენელი ვარ დიახ უკეთილშობილესი ადამიანი იყო მასთან არ შეიძლებოდა არამაღლებულიყავი იცით ჩვეულებრივ დონეზე არ უნდა დარჩენილიყავი ვერ დარჩებოდი ადამიანი იმიტომ რომ თვითონ განაწყობდა ასეთნაირად თავისი პიროვნული სიმაღლით და მშვენიერებით. და ნანაც ეს იგი გარდაიმის რომ ანასტასიას მოწაფე იყო, თვითონ ასეთი ინდივიდუალობა იყო, აი ესე გაიზარდა. რა თქმა უნდა, ეს მისი განსაკუთრებულობა განსაკუთრებულ რეპერტუარშიაც გამოჩნდა. მან სამოღვაწეოდ აირჩია კამერული მუსიცირება და ეს სრულად არ არის შემთხვევითი, იმიტომ რომ ქართულ ბერძნული ტემპერამენტი, რომელიც სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს ცოტა გადამეტებულიც კი. აი აქ ნანას წარმოუდგენლად გამოადგა. ის ამ საანსამბლო მუსიცირებაში თავს გრძნობდა, იცით ისეთ თავისუფლად, ისეთი ნავიგაციით დადიოდა მუსიკაში, ისეთნაირად ხმები ისე ესმოდა. ყველასთან მისთანაც ურთიერთობაში იყო და ისინი ყველანი ძალიან დიდი მუსიკოსები იყვნენ. მარინე იაშვილი, ცისანა ტატიშვილი, გაბარაშვილი და მარი ლადო ათანელი, ანუ და რატყულად გნებავთ, კვარტეტი გნებავთ. ბოლოს უკრავდა ნანა ავარელიშვილთან ერთად და ეს იყო არაჩოლობრივი დუეტი მართლაც. ძალიან კარგად შეხმა თქმულებულები ერთმანეთთან. და მუსიცირება, აი ეს კამერული, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებით არის საჭირო, იცით რომ ძალიან მახვილი და ისეთი სმენა ქონდეს, იცით მრავალ მომცველი. შენი თავი უნდა გესმოდეს მთელ მუსიკალურ კოსმოსში, არა მარტო როცა სოლისტი უკრავს, თავისთავად გამგებელია როგორც უნდა, როგორც შეუძლია ისე უკრავს. აქ ის უნდა ყველაფრის გამტარი გახდეს, იცით? ყველა მთავარი, მეორე ხარისხოვანი, მესამე ხარისხოვანი, როდის გამოჩნდეს, როდის დაი მოქოსდა თავი. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს და ნანას ეს ჰქონდა განსაკუთრებით გამოხატული თვისება და ეს იყო ალბათ იმიტომ რამაც უკარნახა, რომ ყოფილიყო არა სოლისტი, არამედ ანსამბლისტი, არაჩვეულებრივი ანსამბლისტი. ანსამბლისტები თავს გრძნობენ მეორე ხარისხოვან შემსრულებლებად. უმრავლეს შემთხვევაში, იმიტომ რომ თავისი ინდივიდუალობა აკლია. ეს ინდივიდუალობა მას სწორედ ამაში უწყობდა ხელს, რომ აი მუსიკა ესმის მთლიანად, მასში ესმის თავისი თავიც, არა მარტო თავისი თავი, არამედ სულ ყველა და მათ შორის თავისი თავი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მართლაც ბედნიერი ერივართ, მიუხედავად ცირერიცხოვანი ერისა, მუსიკაში განსაკუთრებით ყვავდნენ და ყვავს აბედნიერთად გამორჩეული სახეები, რომელიც წინავდნენ და შესანიშნავი სკოლა გვაქვს და იმ როცა ყვავს ხოლმე ჩვენ მუსიკოსები სულ ვეკითხები და როცა მიდიან ცხოვეთში დიდ ქვეყნებში, ყველა აღნიშნავს ჩვენ სკოლას და ჩვენს ნიჭიერებას. აი თქვენი შეფასებით, ქალბატონმა ნანამ რა კვალი დატოვა და რა კვალს დატოვებს მის საქმიანობაში შემდგომი თაობებისთვის? ეხლა უნდა გითხრათ საქმიანობის შესახებ. სწორედ ეს კომუნიკალობა, რაც ნანაც არაჩვეულებრივ დონეზე ჰქონდა, ყველას ეგონა, რომ მისი პირველი მეგობარია. მისი უახლოესი. მაგრამ ყველას იყო და წარმოდგენილი სიკეთე შეძინა ამ თვისება მათ. არაჩვეულებრივი ორგანიზატორიც აღმოჩნდა. ძალიან ძნელი წარმოსადგენელი იყო ნანა და ორგანიზატორი. ამ სვიშების გამო რომ ყველასთან ძალიან კარგად იყო, მაგრამ აი ამან მეორე მხრივ სვინივრა წარმართა მისი კათედრის ხელმძღვანელობა. და ნანა უბრალოდ დატოვა კვალი, როგორც აი რაღაცა არაჩვეულებრივმა მოვლენა. მაშინ სხვანაირად დაგისვამ შეკითხოს, ახალგაზრდა თაობ ვისთვის იწყებს პიანისტობას, ან უკვე დავშოთ ახლა, ან ვისაც მოუნდება, მათთვის რა მაგალითი იქნება ქალბატონი ნანა?
ვისაც ექნება ნიჭი განსაკუთრებული, მისთვის იქნება მაგალითი ნანა როგორი უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს ნანას მიმართულება არ არის საყოველთაო. ნანას უნარი, რაც მან დატოვად გამოავლინა მუსიკაში, არ არის საყოველთაო. და შვენიერი მაგალითია უბრალოდ გემოვნების მხრივ. მაგრამ ეს გემოვნებაც ის არ არის, რაც ისწავლება. ეს ან გვაქვს ამერა. შედარებით, კი. უმრავლეს შემთხვევაში მაინც მასია. ისიც რამენა კითხოთ ქალბატონისთან, თქვენ ამდენჯერმე ახსენეთ ინდივიდუალიზმი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხელოვანისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია. ბოლოს და ბოლოს ვინც დარჩა ისტორიაში, ყველა დარჩა ინდივიდუალობით. თუ ყველას გავხარ ვერ დარჩები. რა თქმა უნდა, შეიძლება იყო არაჩვეულებრივი სპეციალისტი. კი, მაგრამ მორჩება. ეს არის. რა არის საჭირო? აი რა მნიშვნელოვანი დეტალებია საჭირო, რომ ეს შემოქმედი იქცეს ინდივიდუალურად, რომ მისი სახელი, მისი ხელწერა დარჩეს, რომ აი ეს როგორც ჩვენ ახლა ქალბატონ არაზესავრობდა, კიდე სხვადასხვა სახელებია, ხო, როგორც თქვენ ბზანეთ, რომ უბრალოდ კარდესერეთ ნიჭიერი ადამიანი იყო და არაფერი. რა არის ამისთვის საჭირო? რა უნდა აკეთოს ამისთვის ხელოვანო, რომ ინდივიდუალური იყოს? როგორც მოგახსენეთ, მე ფიქრობ, რომ მაგისთვის გააკეთება რა მისი ძალიან ძნელია. ეს უნდა გქონდეს, მაგრამ როცა გაქვს, რა თქმა უნდა, ამ ამაში რომ დახოცა განვითარება. ამ ძირფას ქონებას, ამ არაჩვეულებრივ უნარს, ნიჭიერებას უნდა გქონდეს, უნდა გქონდეს შესაბამისი სკოლა. ეს სკოლა ნანას ქონდა, რა თქმა უნდა. მას ისეთი შეხება ქონდა ინსტრუმენტთან. თითქოს ანგელოზის ფთა შეეხო, იცით, რაღაცა სულ სხვა იყო. მისი ბგერა, ყველა პიანის აქვს. აი ესეთი ყიადება, რომ თუ რამე ცუდი გამოვიდა, ინსტრუმენტს დააბრალოს. მაგრამ ამის ასეთი პიანისტების დასაცავად ნათქვამი აქვს მაიაკოვსკის, რომ ფლეიტაზე, რომელიც არის გაკეთებული წყალსადენი მილებისგან, ნოქტურნს დაუკრავდით, როგორც ვერ დაუკრავთ მართლა ნოქტურნს, ამისთვის მართლა ფლეიტა ასეთი, ხო? მაგრამ ნანას ნანამ გადასარევად იცოდა პოეზია, ძალიან უყვარდა. ეს მისი პოეტური ბუნებიდან, ისევ ყველაფერს მაინც ინდივიდუალობისგან მიყავს. და ნანა მაინც აი ასე მიზდებდა მეორე პოეტის შეგონებას. მუსიკაზე ელაპარაკეთ არა პირით, არამედ ბაგეებით. აი ეს ბაგე სხვა რაღაცა არის, პოეტური სიტყვა, ხო? და პირი სხვა რაღაცა არის. ამიტომ აი ეს ქონდა ნანას. და ამას თითქოს ამას მიზდებდა. და როგორი იყო საინტერესო ახალგაზრდებთან ურთიერთობაში? არაჩვეულებრივი. ყველასთან, ხო, გეუბნებით, ყველა გზნობდა თავს მეგობრულად. თავის ხელა იყო? ხო, ავტორიტეტიც დიდი იყო სხვადასხვაგვარად. Ну, ეს ამ ავტორიტეტს განაპირობებდა მისი მაღალი მუსიკალური პროფესიულობა, რა თქმა უნდა. ნიჭიერი ბევრია, ნასწავლიც ბევრია, ეს სხვა კატეგორია, ეს სხვა კატეგორია, მაგრამ მათ შორის თუ არ არსებობს ის ღვთაებრივი ნიჭიერება და რაღაც უნარი, რაც ნანას ქონდა, ინდივიდუალობა. ეს იყო მისი ყველაფერი. იმით იყო ნანა გამორჩეული, რომ იყო ყველაზე, მას ქონდა ყველაზე დიდი სიმდიდრე, ალბათ. ეს იყო ადამიანებთან ურთიერთობის უნარი, სიყვარულის უნარი, კეთილგანწყობის უნარი. საოცრად კეთილგანწყობი ადამიანი იყო. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ქალბატონისთან ორდანებისთვის შეგახსენებთ, ჩვენ ვიხსენებთ შესანიშნავ პიანისტ და ადამიანს ქალბატონ ნანა დიმიტრიადის, რომელიც 99 წლის ასაკში გარდაიცვალა და ჩვენი სტუმარი გახდა პროფესორი ნესტან მესხი.